ყველაზე სექსუალური კაცი ვინ არის დღეს საქართველოში? იცი ესე რომ არასდროს შემიხედავს რომ ვინ არის მეთქვა ვერ გიპასუხებ, არ ვიცი. რატო? არ ვიცი, რა ვიცი, რაღაც ესე არ უყურებ კაცებს და იმიტომ. ესე დაგვაყენეს ბავშვები და სიმბოლურად გასაღები უნდა მიგვეცა და გადაგვეცა მანქანებისთვის, რომლებიც მოდიოდნენ და არ ვიცი მე ესე დამაყენეს რატო, არ ვიცი და მოვიდა ბატონი ედუარდი. ხო და ნუ გადავეციეს გასაღები და რომ ბრუნდები უკვე მითხარ რომ იქო ზევითო ვიდი უნდა ახვიდეო და მე ვთქარი არ ვიცი მე, იმიტომ რომ მე ზევით იყო ეს ზეიმი და ჩვენ უკვე უნდა გვემღერა. ხო და უცბად რაღაც დატრიალდა, რაღაც რა ხდება, პატარა ვარ ძალიან და ჩააჯინეთ ეს ბავშვი ჩემთანო და ჩავჯექი მანქანაში, ჩამაჯინეს და მითხა მოდი ახლა მე და შენ ვიმღეროთო, მითხრა და ასე რომ ვიმღერებდი კი არა ნამღერი ვარ. რა ვიცი ჩემ ნათქვამზე ბატონ რეზო რამდენად მოვა, მაგრამ რატომაც არა ბატონ რეზო, იმიტომ რომ გაქვთ იმის საშუალება რომ მაქსიმალთ თქვათ და იმას რასაც თქვენ ფიქრობთ, ყველაფერს ასე ვთქვათ მოგისმენენ, არა მოგიჭრიან.